მართლმადიდებელი ბელი ეკლესია 11 თებერვალს მღვდელმოწამე ეგნატე ღმერთშემოსილის წმინდა ნაწილთა აღმოყვანების დღეს ეიმობს. მღვდელმოწამე ეგნატე ღმერთშემოსილის სირიაში დაიბადა. არსებობს ვარაუდი, რომლის მიხედვითაც ნეტარი სწორედ ის ყრმა იყო, რომელიც მაცხოვარმა მოწაფეებს შორის დააყენა და თქვა: უკვე თუ არ მოიქცეთ და იქმნეთ ვითარცა ყრმანი, ვერ შეხვიდეთ სასუფეველსაც ათასა. მოგვიანებით ეგნატე წმინდა იოანე ღვთისმეტყველს დაემოწაფა. მალე ის მოციქულთა კრების გადაწყვეტილებით ანტიოქიის ეპისკოპოსად დაადგინეს. უფლის რჩეული 4 ათეული წლის განმავლობაში ქრისტეს ეკლესიისათვის მოციქულებრივი მოშურნეობით იღვწოდა. მან ანტიოქიის ეკლესიაში შემოიღო ანტიფონური გალობა, რაც მგალობელთა ორი გუნდის მონაცვლეობით გალობას გულისხმობს. ამგვარი გალობა ტაძრებში დამკვიდრდა იმიტომ, რომ ერთ-ერთი გამოცხადებისას იხილეს, თუ როგორ უგალობდნენ მონაცვლეობით ანგელოსთა დასები ზეციურ მეუფეს უფალს. ქრისტიანთა დევნის დროს მღვდელმთავარი განამტკიცებდა მრევლს და თავადაც მოწამეობის სურვილით იყო ანთებული. სამწყსოს ძალიან უყვარდა თავისი მღვდელმთავარი და მას ღმერთშემოსილს ეძახდა. 16 წელს იმპერატორმა ტრაიანემ ბრძანა სკვითებზე მოპოვებული გამარჯვების აღსანიშნავად მთელს ქვეყანაში წარმართული მსხვერპლშეწირვები გაემართათ. ქრისტიანები კი, რომლებიც კერპების თაყვანის სცემაზე უარს განაცხადებდნენ, დაეხოცათ. სომხებისა და პართების წინააღმდეგ სალაშქროდ მიმავალმა იმპერატორმა გზად ანტიოქიაზე გაიარა. ანტიოქიის ეკლესია დევნისა და რბევისაგან რომ დაეცვა, წმინდა მღვდელმთავარი თავად გამოცხადდა და ურჩულო ხელისუფალთან. ტრაიანე ბევრსეცა და კერპებისთვის მსხვერპლის შეწირვაზე დაეყოლიებინა ნეტარი, მაგრამ ვერაფერს გახდა. მაშინ განრისხებულმა იმპერატორმა ბრძანა წმინდა ეგნატე რომში ლომებისთვის მიეგდოთ დასაგლეჯად. მღვდელმთავარი სიხარულით შეხვდა განაჩენს. ნეტარი ეგნატე სხვა პყრობილ აღმსარებლებთან ერთად 10 მხედრის თანხლებით გაამგზავრეს საშელის აღსრულების ადგილისაკენ. გზად წმინდა მღვდელმთავარმა უამრავი დამცირება და ტანჯვა გადაიტანა. ქალაქ სმირნაში უფლის რჩეული შეხვდა თავის მეგობარს, ეპისკოპოს პოლიკარპე სმირნელს. აღმსარებლის მოსანახულებლად, ნუგეშინის საცემად და მისადმი სიყვარულის გამოსახატავად იქ ჩავიდნენ სხვა ეკლესიების წარმომადგენლებიც. რომისაკენ მიმავალმა ეგნატემ სმირნაში დაწერა რამდენიმე ეპისტოლე, რომლებიც სხვადასხვა ქალაქში არსებული ეკლესიების მრევლს გაუგზავნა. ეპისტოლეები ღრმა საღვთისმეტყველო ცოდნითაა დაწერილი. შემორჩენილია მათი შესანიშნავი ქართული თარგმანი, რომელიც წმინდა ექვთიმე მთაწმინდელს ეკუთვნის. ერთ-ერთ ეპისტოლეში ეპისკოპოსი მიმართავს იმპერიის დედაქალაქის მოსახლეობას, რომ დაივიწყონ საკუთარი ძრახვები მისი შესაძლო განთავისუფლების შესახებ. იგი ხედავდა, თუ როგორ თანაუგრძნობდნენ მას მართლმორწმუნეები, როგორ წუხდნენ მისი მოახლოებული აღსასრულის გამო. ამიტომ წმინდანმა მათ ეპისტოლით მიმართა, სადაც საოცარი სიტყვები წერია: მივწერ მე ყველა ეკლესიას და მამცნებ ყველას, რომ ნებსით ვკვდები ღვთისათვის, თუკი თქვენს მიერ არ დაუბრკოლდები. ამიტომ გევედრებით, უდროოდროს ნუ გამოავლენთ კეთილგანწყობას, მაცადეთ მე გავხდემ ხეცების ლუკმა, რადგანაც მათი გზით ღმერთს მივეახლები. ხორბალი ვარ ღვთისა და დავიბქვები მხეცთა კბილებით, რომ გავხდე წმინდა პური ქრისტესი. არაფერი მარგებს სიამენი ამა ქვეყნისა, არც სააქაო სამეფონი, მიღირს რომ მოკვდე იესოსთვის, ვიდრე ვეუფლო ქვეყნის კიდეებს. მას ვეძიებ, ვინც ჩემთვის მოკვდა, იგი მსურს, ვინც ჩვენთვის აღდგა. რომაელი ქრისტიანები დიდი სიხარულით შეხვდნენ უფლის რჩეულს. წმინდა ეგნატემ სასოებით მოიყარა მუხლი და სხვა მორწმუნეებთან ერთად მხურვალედ ილოცა ეკლესიისათვის, ერთმანეთს შორის სიყვარულისათვის და ქრისტიანთა დევნის შეწყვეტისთვის. 20 დეკემბერს წარმართულ დღესასწაულზე ეგნატე ცირკის არენაზე გაიყვანეს და მხეცებს დააგლეჯინეს. გადმოცემით, სასიკვდილოდ მიმავალი წმინდა ეგნატე დაუდუმებლად იმეორებდა იესო ქრისტეს სახელს. როცა მას ჰკითხეს, რატომ აკეთებდა ამას, ნეტარმა უპასუხა: ამ სახელს გულით ვატარებ და ვინც გულშია აღბეჭდილი, ბაგეებითაც მას ვაღიარებ. ზოგიერთი ცნობით იგი 107 წელს აღესრულა. თავდაპირველად წმინდანის უხრწნელი ნაწილები მორწმუნეებმა ანტიოქიის გარეუბანში გადაასვენეს. წმინდა ნაწილების მეორე გადასვენება თვით ქალაქ ანტიოქიაში მოხდა 428 წელს, როცა ეს ქალაქი სპარსელებმა დაიპყრეს. 540 წელს მღვდელმთავრის ნეშტი რომში დააბრუნეს და წმინდა პაპ კლიმენტის სახელობის ტაძარში დაასვენეს.
საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ მეექვსე საავტორო სკოლასთან არსებულ ბავშვთა გუნდს პატარა გეორგიკას სამინისტროში უმასპინძლა და ბერლინში საერთაშორისო კონკურსში მიღწეული წარმატება მიულოცა. ანსამბლმა კონკურსში ჟიურის შეფასებით ფოლკლორის ღია პირველობის კატეგორიაში პირველი ადგილი და ოქროს მედალი მოიპოვა. პატარა გეორგიკამ პროფესიული გუნდების კონკურსში ჩართვის უფლებაც მიიღო, სადაც ბრინჯაოს მედალი დაიმსახურა, რაც უპრეცედენტო შედეგია. პატარა გეორგიკა იყო ერთადერთი გუნდი, რომელიც ასაკით ყველაზე პატარა შემსრულებლებით იყო დაკომპლექტებული და არ წარმოადგენდა პროფესიულ კოლექტივს ან სპეციალიზირებულ მუსიკალურ სკოლას. აღსანიშნავია, რომ პატარა გეორგიკა არაერთი საერთაშორისო ფესტივალისა და კონკურსის გამარჯვებულია. წარმატებული საკონკურსო ან საფესტივალო მოგზაურობის შემდეგ ახლაც მათ ბერლინიდან ძალიან რთული პროფესიული საგუნდო კონკურსიდან ჩამოიტანეს ფოლკლორის კატეგორიაში ოქროს მედალი და პირველი ადგილი და პროფესიული გუნდების კონკურსიდან, სადაც ყველაზე ასაკით ყველაზე პატარები იყვნენ და თავად პროფესიული გუნდი არ არიან და არც სპეციალიზირებული სკოლის აღსაზრდელები არ არიან, ჩამოიტანეს მესამე ადგილი, ბრინჯაოს მედალი, რაც აბსოლუტურად უპრეცედენტოა. ვიყავით ბერლინში საერთაშორისო საგუნდო მუსიკის კონკურსზე. ორი კონკურსი ტარდებოდა. ერთი იყო არაპროფესიონალი გუნდების კონკურსი და ამ კონკურსის მოგების შემთხვევაში უნდა აღიღო ოქრო და გამარჯვებულის ტიტული. შეგეძლო მონაწილეობა მიიღო შემდგომ უფრო მაღალი რანგის კონკურსში. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრსა და ქართული ლიტერატურის სახელმწიფო მუზეუმ შორის გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ფარგლებში მუზეუმმა პედაგოგებს უმასპინძლა. ქართული ენისა და ლიტერატურის, ასევე ისტორიის პედაგოგებს მასტერკლასი თემაზე სამუზეუმო ექსპონატების გამოყენება მოსწავლეთა კვლევითი უნარჩვევების განვითარებისთვის ჩაუტარდათ. დღეს ჩვენ სტუმრობთ მასწავლებლებთან ერთად გიორგი ლეონიძის სახელობის ლიტერატურის მუზეუმს. აქ არის ვაჟა-ფშაველას გამოფენა. გამოფენა მიძღვნილია ვაჟა-ფშაველას იუბილეისადმი. მაგრამ ზოგადად ჩვენ გვინდა მასწავლებლებს გავააზრებინოთ სამუზეუმო ექსპონატების მნიშვნელობა, ზოგადად მუზეუმის რესურსების მნიშვნელობა სასწავლო პროცესში. გიორგი ლეონიძის სახელობის ქართული ლიტერატურის სახელმწიფო მუზეუმი მართლაც ერთ-ერთი საუკეთესო, მე ვიტყოდი უნიკალური საგანმანათლებლო რესურსია და ძალიან მოხარული ვართ, რომ მაისში, გასული წლის მაისში გაფორმდა მემორანდუმი მუზეუმსა და მასწავლებლის სახლს შორის და ფიქრობთ, რომ ეს მემორანდუმი დიდ ძურებს შეიტანს როგორც ჩვენთვის, ასევე საგანმანათლებლო სისტემაში, ვინაიდან მუზეუმის უმთავრესი ფუნქცია არის, რომ იქნას გამოყენებული როგორც რესურსი. თბილისზე მზრუნველთა გაერთიანების თბილისის ჰამქარის 10 წლის იუბილეს თბილისის საკრებულო მუმასპინძლა. ღონისძიებაზე ორგანიზაციის წარმომადგენლებმა ჩატარებული სამუშაოები შეაჯამეს და მოწვეულ სტუმრებს დაწესებულების მიზანი და იდეა კიდევ ერთხელ გააცნეს. დღესვე თბილისის ჰამქარის დამფუძნებლებმა დედაქალაქში ჩატარებული სანიმუშო სარეაბილიტაციო სამუშაოების ავტორები, კომპანიები, მოქალაქეები დააჯილდოვეს და მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადეს. გამოვლინდა საზოგადოების კონკრეტული ნაწილი, რომელიც მხარს გვიჭერდა ყველაფერ ამაში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ საიუბილეო ღონისძიებაზე არა მხოლოდ ჩვენი თემა ყოფილიყო მთავარი, არამედ აი ამ ხალხისთვის გვეთქვა მადლობა. ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ კონკრეტულ ტელევიზიებს, კონკრეტულ პრესის წარმომადგენლებს, კონკრეტულ ამხანაგობის წევრებს, კონკრეტულ პირებს, ვინც აი ამ 10 წლის განმავლობაში ჩვენ გვერდში გვედგა. ჩვენ ვთვლობთ, რომ ჩვენი წილი პასუხისგებლობით რაღაცები გადაგვერჩინა, რაღაცები დაგვეცვა, რაღაც გამოფენები გავუკეთებინა და რაღაცები გამოგვივიდა გუდიაშვილზე, იმეილზე, დავიძე ლეონიძის სახლზე, სხვა და სხვა და მეტი შეიძლებოდა, მაგრამ ნუ ცდა ჩვენ ყოველ შემთხვევაში არ დაგვიკლია და ახლა 10 წელი ისეთი მრგვალი რამ არის და ველოდებით, რომ კიდევ უფრო გაფართოვდეს.
სიკეთის ანარეკლი, ასე ჰქვია გამოცემას, რომელიც საერთაშორისო სატრანსპორტო გადაზიდვების კომპანიის დამფუძნებლის, ტრისტან სულაძის ცხოვრების შესახებ მოგვითხრობს. წიგნის ავტორი გიორგი ლიპარიშვილია. კრებულში დაინტერესებული პირები მთავარი გმირის კარიერულ ზრდასა და მისი მოღვაწეობის მნიშვნელოვან დეტალებს გაეცნობიან. გამოცემის წარდგინებაზე ტრისტან სულაძემ მოწოლ სტუმრებს დაფასებისთვის მადლობა გადაუხადა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. სიკეთის ანარეკლი ეს არის მოტივაციის მომცემი წიგნი, ბიოგრაფიული წიგნი გახლავთ და საინტერესოა ის, რომ ცოცხალ ადამიანზეა ბიოგრაფიული. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ ცოტა მერია ხოლმე ეს ბიოგრაფიული წიგნი, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ყოფილიყო იმ ადამიანის ცხოვრებაზე, რომელიც კიდევ აგრძელებს ზრდა და განვითარებას და რომელიც მოტივაციის მომცემი იქნება ახალგაზრდა თაობისთვისაც, რადგან თავის გამოცდილებას უზიარებს როგორც თავის ინტერვიუთი, ასევე მის ამბებს აფასებს სხვადასხვა ადამიანები. დაახლოებით 25-მდე ინტერვიუს ეფუძნება ეს წიგნი. საოცარი ემოციებია, რა თქმა უნდა. ყველა ადამიანს უხარია, როცა მის შესახებ რაღაცებს ამბობენ. აქტუ სიკეთეებია, რა თქმა უნდა. ყველაფერი კარგი წერია შეგნენ. რა თქმა უნდა, მიხარია. კარგად არის ძალიან გაწერილი და ბევრი ადამიანის აზრით წინვალი. დამერწმუნეთ, რომ არც ერთი ცხინვალელი, რომელიც იქიდან ვართ გამოსული, არც ერთი დღე არ გვიფიქრია ცხინვალის გარეშე. მე დიდი სიამოვნებით დავბრუნდები ცხინვალის ჩემ გარეშე. მშობლიურ კუთხეს ცრემლების გარეშე ვერ იხსენებს. ამბობს, რომ ადრე თუ გვიან დაკარგულ მხარეს მაინც დაუბრუნდება. ირინე გოჩაშვილი დღეს წარმატებული მთარგმნელი და მუსიკოსია. მისი ისტორია კი ბავშვობიდან, ანუ ცხინვალიდან იწყება. ცხინვალი არის ჩემი ძალიან დიდი ტკივილი. ცხინვალი არის ჩემი ბავშვობის ქალაქი. ცხინვალი, რომელიც თითო, აი, ოველი კუთხე, კუნჭული ჩემთვის დღემდე დაუვიწყარია. ირინე გოჩაშვილი ხელოვანთა ოჯახში გაიზარდა. დედა მზია ხეთაგური ცნობილი პოეტი, თარგმნელი და დრამატურგი. მამა ჯემალ გოჩაშვილი კი ცნობილი მსახიობი იყო. როგორც თავად ამბობს, მშობლებმა მასზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინეს და მისი პროფესიაც ნაწილობრივ მათი ღვაწლის გაგრძელება. განსაკუთრებული სითბოდიბებია ქრისტინე თედიაშვილს იხსენებს. ეს ის ადამიანი გახლდათ, რომელისთვისაც ეროვნებას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს და არ ქონდა. და რა თქმა უნდა, ეს ეგ ექიმია, ეგ მან ჰიპოკრატეს ფიცის დადების თანახმად ემსახურა თავის ქვეყანას, თავის პროფესიას ბოლომდე. ბებია გახლდათ, როგორც თვითონ იტყოდა, პატრიარქალური ოჯახის წარმომადგენელი და ესეც ასეც იყო. მათი სახლი, რომელიც მდებარეობდა და დღეს სამწუხაროდ აღარ არის ის სახლიც, გოგებაშვილის 5, ეს ყოველი ცხინვალელისთვის კარგად ცნობილია დღემდე ეს სახლი, ეს ოჯახი, საყვარელი და ღრმად პატივცემული ხალხია. როცა შვილი ლაპარაკობს თავის მშობლებს, აქ უხერხულია. რა თქმა უნდა, ყველა შვილისთვის თავისი მშობელი განსაკუთრებულია, ლამაზია, ნიჭიერია, მაგრამ მე ვაძლევ ჩემ თავს იმის უფლებას, რომ ჩემ მშობლებზე ვილაპარაკო და ამით ვიამაყო. კარგად ახსოვს 90-იან წლებში საქართველოში განვითარებული მოვლენები. ირინე გოჩაშვილის თქმით, ყველაფერმა ამან მასზე წარუშლელი კვალი დატოვა. 1991 წელს თბილისში მომხდარი ტრაგედიის დროს დაკარგა მეუღლე. მე ქართველს ვერ ვესვრი, გვარდიის მაიორმა თავის წორედამ სიტყვებს შესწირა. საქართველო ჩაება ამ გაურკვეველ ძმათა ომის გარდაცვალში. როგორც უმრავლესობა და როგორც უმეტესი ქართველი ოჯახისა, მეც დამატკა ძალიან დიდი ტრაგედია. დაიღუპა ჩემი მეუღლე. მოგონილია დანარჩენი, ობლობაც, ცრემლიც, გამდიდებაც, იმედიც ცოცხლად გადარჩენის და ნაკარგიც და გამდიდრებაც. რაბედენა არათმობდეს სასახლეს, მისი თავით რთოდე, ქვეყნად არავის აკუთვნებდა. რაბედენაა.
ამ სახელწოდების ლექსი ირინე გოჯაშვილის პირველ გამოცემაში შევიდა. გაჩერებული დრო ასე ქვია კრებულს, რომელშიც არა მარტო თარგმანები, არამედ ავტორის ლექსებიცაა შესული. სათაურს კი განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. ეს წიგნი უნდა გამოსულიყო იყო ჩემი ინსტიტუტის დამთავრებისთანავე, მაგრამ მოხდა 99 წლის 9 აპრილი და ყველაფერი გაჩერდა. ჩემ ცხოვრებაში სამწუხაროდ მოხდა ძალიან დიდი პაუზა. გაჩერებული დრო გაჩერდა დრო, როგორც შემოქმედებითი თვალსაზრისით, ასე ჩემი ცხოვრების დინება რაღაცნაირად შეჩერდა, შეწყდა. ალბათ ამ მოიტანა ეს ყველაფერი დრომ, მდგომარეობამ ქვეყანაში. სიმართლე გითხრათ, როდესაც შეიცვალა ძალიან ბევრი რამ, ეტყობა ადამიანის ცხოვრებაში ხდება რაღაც გარდატეხის მომენტები და არც მქონდა, სიმართლე გითხრათ, სურვილი, რომ მსგავსი რამ გამომექვეყნებინა. ირინე გოჯაშვილმა უმაღლესი სასწავლებელი რუსეთში, მოსკოვის გორკის სახელობის საერთაშორისო ლიტერატურის ინსტიტუტში დაამთავრა. დღეისათვის უკვე მრავალი თარგმანის ავტორია. ამ საქმიანობასთან ერთად ირინე გოჯაშვილი ასევე წარმატებით უკრავს ვიოლინოსა და გიტარაზე. როგორც თავად ამბობს, სამომავლო გეგმები ბევრი აქვს, თუმცა მთავარი სურვილი დღემდე ცხინვალში დაბრუნებაა.